პირველ სტუმარს გია ვოლსკი უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვას. მოგესალმებით, ბატონ გია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბიუროს ხტომაზე დღეს მოგესალმები, გამარჯობა. დაინიცირდა ხალხის ძალის ინიციატივა უცხოური გავლენის აგენტის გამოსავლენად პროექტი. რამდენად არის დღეს ამ ინიციატივის განხილვა საერთოდ პოლიტიკურად მიზანშეწონილი, ვიდრე უკვე გადავალთ რიგ საკითხებზე ამ პროექტიდან გამომდინარე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საქმე იმაშია, რომ საერთოდ მსოფლიოში მიმდინარე პროცესები მოითხოვს საქართველოს ხვინა განსაკუთრებით, რომელიც ასევე განსაკუთრებულ ძიმე მდგომარეობაშია, იმ თვალსაზრისით, რომ ტერიტორიების დიდი პროცენტი ოკუპირებულია, რომ საქართველოს ტერიტორია გეოპოლიტიკურადაც, გეოგრაფიულადაც საგანგებო მნიშვნელობის ადგილია და უამრავ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს სატრანზიტო რესურსი არის ძალიან ბევრი მხარისთვის და ქვეყნისთვის საგანგებოდ მნიშვნელოვანი და არა მარტო კეთილი სურველი ქვეყნებისათვის. რასაკვირველია, ეს თემა პირდაპირ არ უკავშირდება ამ კანონ პროექტს, რომელიც შემოდის, მაგრამ იმის თქმა, რომ საქართველოში ჩვენ გვაინტერესებს ვიცოდეთ რა ორგანიზაციებია, რომლების ფინანსდება საზღვარგარეთიდან და ეს არ ეხება მხოლოდ იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც ადვოკატებად დაუდგნენ ახლა რამოდენიმე არ ვიცი აქტივისტი თუ სააქტივისტების ჯგუფი. ეს ეხება ზოგადად საქართველოში იმის აუცილებლობას, რომ უნდა ვიცოდეთ და არა მარტო ჩვენ, არა მარტო სამსახურებმა, მთავრობის სტრუქტურებმა, არამედ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ვინ მოქმედებს, რა მიზნები აქვს, რა ფინანსები აქვს და ამ ფინანსების უზრუნველსაყოფად, ანუ ამ ფინანსების გამოსაყენებლად რა მიმართულების პროექტები უნდა განახორციელონ ჩვენ ქვეყანაში. ჯერ ეს ერთი. მეორე ერთი, ეს არ არის პროექტი, რომლებიც ვინმე სავალდებულებს ანგარიშვალდებული იყოს იმ თვალსაზრისით, რომ მისი საქმიანობა მოწონს თუ არ მოწონს საქართველოს ხელისუფლებას ან მოქალაქეთა ერთ ჯგუფს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ საქართველოს ტერიტორიაზე რა ორგანიზაციები მოქმედებს, ვინ აფინანსებს და რა კონკრეტულ მიზნებს ემსახურება. ბატონ გია, ეს არ ეხება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ორგანიზაციები ხოლმე ორგანიზაციას ხოლმე ორგანიზაციები, რომლებზედაც საუბრობთ ჩვენ ახლა, ხო დღეს და გუშინ ხო არ დაფუძნებულა, წლების განმავლობაში არიან საქართველოში დარეგისტრირებული. მაგრამ დღეს მოხდა ამ კანონ პროექტზე, ამ ინიციატივაზე საუბარი. აქედან გამომდინარე ისმის მიზანშეწონილობა, კონტექსტი და თუნდაც ინიციატორი ამ პროექტის, იმიტომ რომ ხალხის ძალა, რომელიც არის ამ პროექტის ინიციატორი, დასავლეთ ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ კრიტიკით გამოირჩევა და ეს არავისთვის დასამალი არ არის. ამიტომაც გაჩნდა ეს კითხვა, რატომ ამ კონტექსტში და ამ მოცემულობაში დღეს, რატომ მოხდა ამ თემაზე საუბარი? მე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ დავანებოთ თავი მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციებს. უამრავი ინტერესი არსებობს ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჯერ ეს ერთი. მეორე ერთი, გაპრიმიტიულების მცდელობა, ზოგადად აი ამ ვითარების, რომელიც მსოფლიოში შეიქმნა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია ემსახურება, რომ რაც შეიძლება მეტი უკმაყოფილება გამოიწვიოს პარტნიორ ქვეყნებში, დასავლეთის ქვეყნები და ორგანიზაციები მაგ მხედველობაში. არ წარმომიდგენია და ვერ იარსებებს ვერც ერთი ამერიკელი, რომელიც აფინანსებს ორგანიზაციებს მთელ მსოფლიოში და არა მარტო საქართველოში, რომ ვარ ითქვას იმაზე, რომ ჩვენმა ქვეყანამ იცოდეს, რომელი ორგანიზაცია კონკრეტულად რა საქმეს, საქმიანობას ეწევა და ამაში ამერიკელების გადასახდელების გადამხდელთა რა თანხებს ხარჯავს. და არ არის აქ ლაპარაკი მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს. გარდა ამისა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს არაერთი ორგანიზაცია მსოფლიოში, რომელიც დღეს თუ არა ხვალ შეიძლება გამოჩნდეს ასპარეზზე, ჩადოს გარკვეული თანხა გარკვეულ ორგანიზაციაში და რასაკვირველია, ამის თაობაზე მან და ყველამ უნდა იცოდეს, რომ არც ერთი ცენტი იქნება თუ სხვა ვალუტა საქართველოში
არ იქნება ისეთი, რომელიც არ გეცოდინება თქვენ თეას ეჭინავას მაგალითად ან ჟურნალისტებს ან საზოგადოებას თუ რა ოდენობის არის და რა მიზნებს ემსახურება. აი თქვენ ახლა ცოტა ხნის წინ თქვით რომ მე არ მეგულება არ მგონია რომ იყოს ვინმე ამერიკის შეერთებულ შტატებში ისეთი რომელიც შეიძლება წინააღმდეგი იყოს რომ ჩვენ ვიცოდეთ ინფორმაცია რა ფული მოძრაობს ჩვენს ქვეყანაში და რა ვინ როგორ ფინანსდება მაგრამ შეგახსენებთ რომ net price-ის განცხადება არსებობს ამ პროექტთან დაკავშირებით და ასევე დღეს ცოტა ხნის წინ ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოს პოზიცია მოვისმენთ რომელიც იყო ასეთი შემთხვევითი არ არის რომ კრემლის ერთ-ერთი სამიზნე საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება. ანუ ეს აღქმა, ეს მოსაზრება ჩვენი დასავლელი პარტნიორის მხრიდან არის ასეთი და ეს უკვე დაფიქსირდა. კარგი სიტყვა აღქმა. თუ აღქმა არის ესეთი, უნდა გამოვავლენოთ ჩვენ ყველაფერი უნდა ვქნათ იმისათვის და პოზიცია გამოვავლენოთ, რომ ეს აღქმები არ არსებობდეს. და აღქმის არსებობა არ არის შემაშინებელი ფაქტორი არ უნდა გახდეს ხელისუფლებისათვის იმ თვალსაზრისით რომ დამჭვირვალე იყოს ნებისმიერი თანხა რომელიც საქართველოში შემოდის. გასაგებია რომ net price-ის პოზიცია ესეთი უნდა ყოფილიყო საწყისი იმისათვის რათა ყველა კანონმდებელი კარგად დაფიქრდეს ემუქრება თუ არა საშიშროება რომელიმე ორგანიზაციას რომელიც ფინანსდება იმიტომ რომ საქართველოს შეუწყოს ხელი განვითარებაში დემოკრატიული ინსტიტუტების საჯარო დაწესებულებების სამართლებრივი მიმართულებით ხელშეწყობა საქართველოსთვის ეს არის ამოცანები რომლებსაც ემსახურება ის თანხა რომელსაც გამოყოფს კონგრესი საქართველოსთვის და კიდევ მეორებ ამერიკის შეერთებულ შტატებზე გაკეთება კონცენტრაციის მიზნის კონკრეტულ მიზანს ემსახურება იმისათვის რათა ეს აქმები რაც შეიძლება უფრო დამძიმდეს და უფრო მწვავე გახდეს. კი ბატონო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი განცხადება მაინც კეთდება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან და სხვათაშორის სენატორები იმყოფებიან ახლა საქართველოში და თქვენ რა მოლოდინები გაქვთ მათი მხრიდან გზავნილების? კიდევ ერთხელ გავემეორებ და ბევრჯერ გავემეორებ. სულ რომ არ იყოს აი ამ კანონ პროექტზე მსჯელობა, ნებისმიერი სენატორი იქნება თუ კონგრესმენი, წარმომადგენელი ოფიციალური სტრუქტურის, დაუსვით ნებისმიერს შეკითხვა, არის თუ არა აუცილებელი ქართულმა საზოგადოებამ იცოდეს რა თანხას ხარჯავს და რა მიზნით და რა მიმართულებით ორგანიზაცია, რომელსაც რომელიც ემსახურება საქართველოს და ამერიკის შორის ურთიერთობების განვითარებას, ჭიდრო ურთიერთობებზე მაქვს ლაპარაკი, მეთუმეტეს იმ სფეროში, რომელშიც საქართველოს თუნდაც საექსპერტო დახმარება და თანადგომა ჭირდება. და დამერწმუნეთ, რომ პოზიტიურ პასუხს მიიღებთ. რასაკვირველია, არა მარტო ქართველმა, ამერიკელმა, ევროპელმა, სამხრეთელმა თუ ჩრდილოეთელმა ყველამ უნდა იცოდეს, რომ საქართველოში მოღვაწეობა ნებისმიერი ორგანიზაციისა უნდა იყოს გამჭვირვალე. ეს ერთი საკითხია. და მეორე თემაა, იცით? ისე გამოდის თითქოს რა სიტყვის ვინმე გარედან, მითუმეტეს აქმებით თუ არის შეიარაღებული და არა კონკრეტული ინფორმაციით, ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის რა ინტერესი გააჩნია საქართველოს მის საზოგადოებას ხალხს რომ ქვეყანას საფრთხეები ავარიდოთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხო მაგრამ ამ საფრთხეთან საბრძოლველად ჩვენ ჭირდება ძლიერი პარტნიორები ხო მარტო ვერ ვიქნებით ამ სამყაროში იმიტომ რომ ეს საფრთხე რეალურია მე ვერ ხვდები ქალბატონო თეა ვერ ხვდები საით მიგყავთ ლაპარაკი ანუ ამერიკასთან ურთიერთობების ჭირდება და ყავს კიდევაც ანუ ამერიკასთან ურთიერთობებში რაიმე უხერხულობების შეტანას გულისხმობ? უხერხულობების შეტანას სწორედ ის ადამიანები და ჟურნალისტები გულისხმობენ, ვინც ცდილობს, რომ რაღაც ახმა ჩამოაყალიბოს, რომ ეს არის მტრული გადაწყვეტილება. თუ კი რუსეთის ფედერაციაში ამ გადაწყვეტილებას იღებენ, აი რო ცდილობენ ახლა პარალელები გააავლონ, ან თუნდაც აფხაზეთშიო დღეს კიდე ჩვენმა ერთმა კოლეგამ თქვა,
ეს გადაწყვეტილება მიღებულია, ეს იმას მოყვება გარკვეული შედეგები. Შედეგები ისეთი, რომელიც ითვალისწინებს ამა თუ იმ ორგანიზაციას, ამა თუ იმ ორგანიზაციის ან სუბიექტის საქმიანობის შეჩერებას ზოგადად და თუ შეჩერებას და შეიძლება უფრო მძიმე შედეგებსაც. აი ეს კანონ პროექტი, რომელიც შემოგთავაზეს, ეს ამას არ ითვალისწინებს და აბსოლუტურად მოწყვეტილია იმ ძლიერი, საკმაოდ მომთხოვნი კანონებისაგან, რომელიც გააჩნია გინდა რუსეთს და გინდა ამერიკის შეერთებულ შტატებს. ეგ ერთი საკითხი. და მეორე საკითხი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუმცა თქვენთან ჯერ არ მითხოვს, მაგრამ განხილვა ჯერ არ დაწყებულა ამ თემის. იქ შეიძლება რაღაც შესწორდეს, შეიძლება რაღაც დაემატოს. განხილვას მე წინასწარ თქვენ გაცნობთ ზოგადად არს რა თემაზე გვექნება მსჯელობა. Tu am temas, რომელსაც მე ვამბობ და ამ პრინციპებს, რომელზეც მე თქვენ გესაუბრებით, რაიმე დაემუქრება, აი მაშინ კი ბატონო, შეუძლია ვიღაცას გამოვიდეს, იგივე ჩვენ, თქვათ, მე ან ნებისმიერ სხვას და წინააღმდეგობა გაუწიოს ამ კანონპროექტის მიღებას. მაგრამ ესეთი ნიშნები არ არის გარდა იმ აღქმებისა, რომელსაც ხელს უწყობს ეს გარკვეული ისტერიკა, რომელიც სამწუხაროდ გადაწყვეტეს, რომ სწორედაც უპრიანია ამ სიტუაციაში, როდესაც მსოფლიო ესოდენ ძიმე მდგომარეობაში იმყოფება. კი ბატონო, აი ძიმე მდგომარეობაზე დღეს ბიუროზეც იყო ამაზე საუბარი, პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა ამაზე განცხადება, მაგრამ თქვენი მოსაზრებაც მინდა მოვისმინო. უკრაინაში ერთი წელი სრულდება რუსეთის შეჭრიდან, ომიდან, რასაც ჩვენ მთელი წელია ვაკვირდებით და გავრცელდა ინფორმაცია, რომ 24 თებერვალს საქართველოს საპარლამენტო დელეგაციამ უარი თქვა კიევში ჩასვლაზე, ეს იყო საპარლამენტო მეგობრობის ჯგუფებს შორის გაცვლის ინფორმაცია. ამაზე პარლამენტის თავმჯდომარემ ისაუბრა, მოიყვანა კონკრეტული არგუმენტები, ისტორია, რომელიც ამ საკითხს ორი ქვეყნის ურთიერთობის ამონაკვეთს ეხება, მაგრამ მაინც თქვენ როგორ ფიქრობთ? აი, სხვათა შორის, თქვენმა თანაგუნდელმა ესეთი რამეც კი განაცხადა, რომ დიპლომატიური ურთიერთობებისთვის სივრცე აღარ დარჩაო. არა და დიპლომატიური ურთიერთობები ყველა ნებისმიერ დროს ერთ-ერთი მთავარი და საჭირო გამოსავალია ქვეყნებს შორის ურთიერთობაში. ალბათ ამეთანხმებით ამაში. მაინც როგორ უყურებთ ამ საკითხს? საჭირო იყო ესეთი გადაწყვეტილების მიღება თუ მაინც შესაძლებელი იყო, რომ ეს მიწვევა მიეღო დელეგაციას? მე ამგონია, რომ უკრაინის ხელისუფლებამ პოზიცია შეიცვალოს, იქიდან გამომდინარე საქართველოს დელეგაცია ესტუმრება აი ამ ფორუმზე კიევს. ასე რომ სამხრივი მოძრაობა არ უნდა იყოს, როდესაც დიპლომატიურ ურთიერთობაზე აბსოლუტურად წოებზანეთ მის არსზე ზოგადად. მაგრამ თემა არის გაცილებით უფრო სიღრმისეული, ვიდრე შალვა პაპუაშვილმა რაღაც მოკლე დროის მონაკვეთში აღწერა. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ უკრაინისთვის ან მე პირადად ან პარლამენტის თავმჯდომარე ან ნებისმიერი ჩვენთაგანი არ წარმოადგენს ერთ პიროვნებას, რომელიც თავის პოზიციას ან თავის ემოციების მიხედვით გამოხატავს ამ მიდგომას, რომელიც ქვეყანას გააჩნია. ჩვენ საზოგადოებას წარმოვადგენთ. საზოგადოებას წარმოვადგენთ, რომელსაც გარკვეული შეხედულებები აქვს ამასთან დაკავშირებით და ქვეყნის საუკეთესო ინტერესებიდან უნდა გამოვიდეთ უპირველეს ყოვლისა. და როდესაც კონკრეტული ქვეყანა, ეხა ცოტა მეც ვიტყვი, ვიდრე თქვათ დღეს იყო ბიუროზე განმარტებული, როდესაც კონკრეტული ქვეყანა კონკრეტულ ადამიანს, ცნობილ ადამიანს და ადამიანთა ჯგუფს ყველა პირობას უქმნის იმისათვის, რომ პოზიციები გაიმაგროს პოლიტიკურად, იყოს აქტიური და დაუპირისპირდეს ინტენსიურად, ეს ჯერ კიდე ომამდე, კონკრეტულ ქვეყანას, რომელთან მოკავშირეობა უნდა გინდოდეს და სწორედაც დიპლომატიური ურთიერთობების განვითარება, აი ამ პერიოდში საკმაოდ სერიოზული თავშეკავება გამოიჩინა თბილისმა, როდესაც არ შეაფასა იქ გუბერნატორად დანიშნა, იქ კონკრეტული ადამიანების სისხლის სამართლის
დამნაშავეების დაწინაურება და პოზიციებზე დაყენება. აქედან გამომდინარე ჩვენ არ ველოდებით, რომ კიევი პოზიცია შეიცვლის, იმიტომ რომ მას სტრატეგიული ამოცანა გააჩნია. გასაგებია. ჩვენ გაუბრაზდებით ამაზე თუ არ გაუბრაზდებით, ფაქტია, რომ გამოგზავნილი სააკაშვილი კონტეინერით გამოგზავნილი სააკაშვილი სამეგობროდ არ მოდიოდა, ხო? Და მე გამოურიცხავ იმას, რომ კიევმა არ იცოდა კონკრეტულად ეს ადამიანი სად და რა მიზნით მიემართებოდა. ეხლა ეს არის მომხდარი ფაქტი. ამ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით შეიძლება სხვადასხვა მიდგომა ქონდეს სხვადასხვა ადამიანებს, მაგრამ არსებობს ქვეყანა საქართველო, რომელიც ყველას გვეკუთვნის, იმ აზრისა ვართ თუ ამ აზრის. როგორი აზრისაც არ უნდა ვიყოთ, ფაქტია, რომ ტრული დამოკიდებულება საქართველოს მიმართ, რომელიც ვაჟკაცურად, აი სწორი სიტყვაა მე მგონი, და სტაბილურად გვერდში უდგას უკრაინელ ხალხს, ეს არის აი ესეთი დამოკიდებულების გამოხატვა თბილისის მიმართ, არის ცუდი საქციელი ყველაზე დიდი შეფასება. რომ მოვიხმაროთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. გია ვოლსკი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.